ხაზს პროექტი, რომელიც ეხებოდა თანამედროვე საქართველოს პოლიტიკურ გამოწვევებს, ორიენტირებული იყო იმაზე, რომ შეემუშავებინა ხუთი ძირითადი პოლიტიკური დოკუმენტი. ერთ-ერთი მათგანი იყო თვითმმართველობა, რომელიც აღიარებს მაქსიმალურ ჩართვას ადამიანის თვითმმართველობაში. ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ყოფილიყო მასშტაბური და აბსოლუტურად თითქმის ყველა რეგიონი მოიცავით. ამ ნაწილში გვინდოდა გვესაუბრა ადგილობრივ წარმომადგენლებთან და გაგვემგო მათი აზრი ამასთან დაკავშირებით. ძალიან საინტერესო იყო ეს შეხვედრები იმ ფორმატშიც, რომ მათი აზრები აბსოლუტურად ეთანხმებოდა ჩვენსას და ჩვენ შევეცადეთ, რომ არ ყოფილიყო მხოლოდ სისტემური ცვლილება, არამედ თვითმმართველობის პოლიტიკური დოკუმენტი იყო ყოფილიყო მთლიანად ორიენტირებული ადამიანზე. ჩვენ შევეცადეთ ასევე, რომ ქონოდა განხილვები როგორც სამოქალაქო პარტნიორობის საკითხთან დაკავშირებით, ისე სხვა სამ ძირითად კიდევ დამატებით პოლიტიკურ დოკუმენტთან. ეს პოლიტიკური დოკუმენტი არის ასევე ახალგაზრდული თემების მქონე დოკუმენტები, მათ შორის სტაჟირების საკითხს ვეხებით, ნარკოპოლიტიკას და მწვანე გადასახადებს. მიგოჩნია, რომ ეს ის საკითხებია, რომელზეც დღეს პოლიტიკური პარტიები ნაკლებად საუბრობენ და ამიტომ მიგოჩნია, რომ აუცილებელია, რომ ესეთი დოკუმენტები უფრო დეტალურად შესწავლილი, აბსოლუტურად გააზრებული, მოსახლეობასთან მჭიდრო კომუნიკაციაში დაგეგმილი, მიგვეშინა, რომ აი ესეთი დოკუმენტები უნდა გადიოდეს დღეს საქართველოს პარლამენტში და არა უბრალოდ ზედაპირულად ერთი ხელის მოსვით მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილებები. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია და ვთვლით, რომ აბსოლუტურად დავიცავით ყველა ის სტანდარტი, რომელიც შეესაბამება ამ ნაწილს. ამიტომ და გარდა ამისა, ჩვენ ასევე ყავდეთ საუკეთესო პარტნიორები, ისეთი როგორც არის რესპუბლიკური პარტია, რომელიც ლიბერალურ ღირებულებებს ქადაგებს, და საერთაშორისო შვედური ლიბერალური ცენტრი, რომელიც ასევე ლიბერალურ ღირებულებების პოპულარიზაციაზე ორიენტირებული. შესაბამისად, ეს ხუთი ძირითადი პოლიტიკური დოკუმენტი აბსოლუტურად იცავს ყველა ადამიანის იმ ძირითად უფლებას და თავისუფლებას, რომელიც შეიძლება დღეს ხელისუფლებამ დაინახოს როგორც პრობლემა საქართველოში და აღიაროს ამ ადამიანის დაინტერესება ამ პოლიტიკური დოკუმენტების წინსვლაში და მათ იმპლემენტაციაში.